გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო, კაი ხალხო. ისევ მე და მერაბი ვართ. მოგესალმებით. ჩემი ავიაციის ძმა, ერთად ვიღებთ ვიდეოებს. ავიაკლუბშია და აი ესეთი პარაპლანით დაფრინავენ, აგი იქ ჩანს თუ არ ვიცი ახლა ზემოთ. ეხლა ჩვენს ვაპირებთ ასვლას გადმოფრენას და მინდა განახოთ, ანუ მე პირადად პარაპლანით პილოტა ხტები რა, ანუ არ მიფრენია ეგრე მერაბ. საინტერესო. ანუ თვითონად მიფრენია, მაგრამ იქ ძრავაზე ხარ დამოკიდებული რაღაცა და საინტერესოა თვითონ ეს ფრენის მომენტიც განვიცადო რა. რა კლუბია თქვენი? გვაქვს ავიაკლუბი ავიატორი, სადაც დავფრინავთ თვითფრინავებით ძირითადად, გლაიდერებს ვავითარებთ ეხლა. ასევე გადავწყვიტეთ, რომ ერთ-ერთი მიმართულება ქონოდა პარაგლაიდინგი, ავიატორ პარაგლაიდინგი. ანუ აი პარაპლანით ფრენა. უკვე ავიატორ პარაგლაიდინგი იძლევა საშუალებას, რომ ჩვენთან ერთად კომერციულად იფრინონ, ყავდეს მგზავრი და მივანიჭოთ ის სიამოვნება, რა სიამოვნებასაც განვიცდით ჩვენ პილოტები, ვაზიაროთ ცას. მაინც. ეგ რას ნიშნავს? ანუ კომერციული რას ნიშნავს? შემიძლია მოვიდე, ფული გადავიხადო და როგორც მგზავრი, ეხლა მე როგორც მოყვები შენ. კი ბატონო. წავიდე და გადმოხდე და ვიფრინოთ. კი ბატონო. რა არის ეგ? სხვადასხვა ლოკაციაზე სხვადასხვა ფასები არის. დიდ ჯგუფებზე სხვადასხვა ფასებია. ნუ ჩვენ საიტზე შემოვა ადამიანი და გაერკვევა. მოდი მაშინ ეგრე გავაკეთებ. კი ბატონო. ჩვენ წავიდეთ, გადმოხდეთ, ვიფრინოთ. ვნახოთ როგორი შეგრძნებები გვექნება და მერე თქვენი ამ საიტის ძმებო რა, ამ საიტის იმას დავდებ ქვემოთ ვიდეოს აღწერაში. შეხვიდეთ პირდაპირ და იმას ლინკს დავდებ რა და პირდაპირ შეხვალ თუ რამე შენიშვნები, ანუ შეკითხვები გექნებათ რამე. მე ნუ შემეკითხებთ რა, შეგიძლიათ შეხვიდეთ იქ ტელეფონი იქნება.